ბოლო მოგიყვები ყველაფერს, დამშვიდი. ხო. თეკლას მამასთან ვიყავი ასული სალაპარაკოდ. მერე? ხო და მივედი, დავრეკე ზარი, გაიღო კარი. მამა ხარ, მამა ვარ, შემოდი, შევედი. შევედი, ვეუბნები, უხსნი ეხლა ჩემს გრძნობებზე, ჩემს ემოციებზე ველაპარაკები, ჩემს მომავალ მიზანზე ველაპარაკები, ჩამოყალიბდი რაღაცა აზრი შემექმნა და მინდა რომ თავის შვილთან დაკავშირებით რაღაცა გავაგებინო, რომ უთხრა რომ მომწონს. მაგრამ უცბად მეუბნება, გაჩერდი ეგ არ მაინტერესებსო. გავჩერდი. რა გვარი ხარო? მე ვუთხარი ფერაძე. აუ ეხლა არ ვიცი იმან რა გაიგო. ან რანაირად გაიგო, რანაირად მიიღო, მაგრამ უცბად ბაბუა გამოექანა გიჟივით, გაიგე? გამოექანა და რომ ორბის ეხლა მეც ხო უყურებ აქედან დრო ხო მაქვს სანამ მოვა რა, სანამ მომბარდება და უყურებ ფიქრობ კაცო რა უნდა, რატომ ორბის, რა უნდა ჩემგან რა დავაშავე და ამ დროს ბაბუა ეხლა რომ მივხვდი რომ ცოტა დაიძაბა სიტუაცია გაიგე და რომ მორბის ჩემსკენ რა უნდა მომიახლოვეს და შენი სიტყვები გამახსენდა ბაბუ რომ სილამაზე ყველაფერს გააჩერებ და ყველაფერს მოერევა და შეაჩერებსო და შეუშვილე შემაჯობე გაიგე?